მოგესალმებით. დღეს ჩვენ ისე ვაგრძელებთ იგავების განმარტებას, რომელიც ადამიანის ხსნის გზას და ღვთისაგან შეწყალების გზას გვიცხადებს. თუ წინა საუბრებისას იგავები მოწყალე სამარიელზე, უდღებშულზე, ლიდასა და ლაზარეზე და სხვა უფრო მრავალმხრივი იყო და რთული თავის აგებულებით, თუმცა საბოლოო ასეთ დასკვნა, საბოლოო ასე ვთქვათ რჩევა ძალიან შეიძლება იყოს მოკლე ფორმულირებული. ამ თავსაზრისით იგავი მეძერ და ფარისეულს, რომელიც მინდა დღეს თქვენ გესაუბროთ, უფრო მარტივია, მაგრამ მისი დასკვნა, მისი ერთად ის, რაც ჩვენ დასამოწმოთ არის, თუ რომელია გზაც ცხოვრებისა, ისიც ასევე ცხადი და ერთმნიშვნელოვანია. ეს იგავი მინდა აღნიშნო, რომ ამ იგავის უბრალოდ სახელწოდებით იწოდება დიდმარხვის მოსამზადებელი წინა კვირა. იქ 4 კვირა მოსამზადებელი დიდმარხვისათვის. ეს არის ესეთ მეზრის და ფარისეულის კვირა, უძღებიშვილის კვირა, მერე ხორციელი და ყველიერი. და ეკლესიამ გამოირჩია ეს იგავი დიდმარხვის დაწყებამდე. ჩვენ გვაგახსენოს ეს მნიშვნელობა, სინანულისა მნიშვნელობა, თავდაბლობისა ღვთისწინაშე. То амис гарише შეუძლებელია სული და ადამიანისა. თუ გავხსენ ჩვენ 9 ნეტარებას და ჩვენ წინა საუბრისას განმარტავდით ამ პირველ ნეტარება ნეტარიყვნენ ლახაკნის სულით. თუმათიეს ასფელცათა. თორედ ხატოვნად არის ამ იგავით მეზოსსა და ფარისეულზე გამოხატულია. ნუ ასე ქვია, დიდასა და ლაზარეზე იგავშიც ახლა ლაზარი გლახაკი იყო, მაგრამ ის სული ხორციელთან გლახაკი იყო და სულითაც გლახაკი, რადგან ღვთის წყალობას იყო მინდობილი. ხოლო მეზვერე არის ადამიანი, რომელიც ასე ვთქვათ, გარკვეულ ამ სოციალურ გარკვეულ ფენას განეკუთვნება, გარკვეულად აქვს მას უზრუნველყოფა, მისი სახსარი გააჩნია ცხოვრებისა და ახლა შეიძლება ასე ვთქვათ, იმ დროინდელ საზოგადოებაში ეს სამსახური და თანამდებობა ებრაელისთვის იყო შეურაცხყოფილი და დამამცირებელი, მაგრამ ეს მეზვერე, ანუ ის ადამიანი, ვინც გახდა მეზვერე, თანხდებოდა ამ სამსახურზე, როგორც თქვათ, ოჯახი ერჩინა და როგორც ეგრძნო, რომ თქვათ, მასას გარკვეულ თქვათ ადგილი უკავია საზოგადოებაში. ანუ ეს არის ადამიანი, რომელიც დათანხდა ისეთ სამსახურზე, რომელიც მისი ერის თვალში არის დამამცირებელი და შეურაცხყოფელი.
ანუ ადამიანმა უკვე გადალახა თავის თავმოყარეობა. თავის თავში დათქუნა ეს თავმოყარეობა. ოღონდ ოჯახი ერჩინა, თო თვითონ ყოფილიყო და გარკვეულ სოციალურ დღევანდელ ტერმინებში დაცული ყოფილიყო. გვერდით არის მეორე თვად ფენა საზოგადოებას, ეს ფარისეველი. ფარისეველი ადამიანი, რომელსაც ეს რასაკვირია იყო გარკვეული ფთა იმ დროინდელ რელიგიურ ცხოვრებაში. ეს იყო ადამიანი, რომელიც ზედმიწევნ დასრულებდნენ ყველა გარეგნულ წესს, ყველა დღესასწაულს, მარხვას და სხვა წესს და სამოსლითაც და გარეგნულზე გამოხატავდნენ ამ თავის ერთგულებას. ამიტომ ამ თვალსაზრისით ისინი ერის თვალში ყველა საპატიო ხალხი იყო, საპატიო ფენა იყო. ერთგულება ტრადიციის, ერთგულება სარწმუნოებრივი ცხოვრების, აი ამ მხრივ ეს ფარისეული ყველაფრით თითქოს არის წარმატებული და პატივსაცემი ადამიანი. მაგრამ როდესაც ეს ორი ადამიანი დგება ღვთის წინაშე, უცებ აღმოჩნდება, რომ ერთი თვლის, რომ მართალია ყველაფერში და ღვთის წინაშეც თავაწეული დგას და ღვთის წინაშე თავისთავად არ განიცდის, რომ ვინ არის და რას წარმოადგენს ღვთის წინაშე, ხოლო ეს მეზერე, რომელსაც როგორც ვთქვით, გადააბიჯა თავის თავმოყარეობას, შეიძლება ხშირ შემთხვევაში სინდისაც და სინდის საწინადოდ იმოქმედა და გზნობს ამას და განიცდის, მაგრამ აი ყველანაირად შეურაცხყოფილი არის და აღარც უხარია ის, რომ გარკვეულ წარმატება აქვს, აღსარი აქვს, ოჯახს ასე ვთქვათ უზრუნველყოფს ეკონომიურად. ის მეზვერე თავისთავად ღვთის წინაშე უფრო სწორად ხედავს, ვიდრე ფარისეველი. აი აქ არის განსხვავება. ეს არის გადამწყვეტი წერტილი და ვიტყვით ღვთის წინაშე მათი სულიერ მდგომარეობის ათვლის წერტილი. თქვა ვიეთამე მიმართ იგავიესე, რომელნი ესვენ თავთა თვის და ვითარმეთ მართალ არიან და შეურაცხყოფენ სხვათა. ვითარმეთ ორნი კაცნი აღვიდოდეს ლოცვა ტაძარსა მას, ერთი ფარისეველი და ერთი მეზვერე. ფარისეველი იგი წარდგა და ამას ილოცვიდა თვისაგან: ღმერთო, გმადლობ შენ, და თუ არა ვარ, ვითარცე სხვანი კაცი მტაცებელ, ცრუ და მემრუშე, გინა ვითარცე ესე მეზვერე. ვიმარხავ ორგზის შაბათსა შინა და ათეულსა შევწია, ყოვლისაგან მონაგებისა ჩემისა. დგას ეს ფარისეველი, მადლობა სწირავს, მაგრამ რისთვის? რომ მე სხვაზე უკეთესი ვარ. იმისთვის კი არ წირავს მადლობას, რომ უფალმა რწმენა მიანიჭა, მადლი მისცა, უფალმა განსაცდელს არი და უფალმა არ მოაკლო აქვეყნიურ კეთილ დღეობას. არა, მადლობა სწირავს, რომ არ გავს სხვა ადამიანებს და ედრება თავიზე უფრო ცოდვილებს. თავიზე უფრო ცოდვილების ფონზე ის მართალი ჩანს, ამიტომ მაცხოვარი ამბობს, რომ ეს იგავი ეხება იმას, ვინც თავისთავს მართლად მიიჩნევსო და თავის სამჯაროზე მჯის ყველას და საკუთარ თავსაც. ღვთის სამჯაროზე არა, უფას არ უთმოს, უფალმა განსაჯოს. და ეს არის ყველაზე დიდი შეცდომა ამ ადამიანების. ბოლოსამრო აი თუნდაც ეს მეზვერე, ნუ ცხადია ეს მეზვერე რას რა უნდა წარმოადგენს მის თვალში, ყოველთვის ესე იგი შეურაც ყოფილ, ასე იგი ფენას საზოგადოებისა, რომელიც არცხვენს ერს, გამყიდველია ერისა, მოღალატია ერისა, სარწმუნოებისა. და მე რით იქებს თავსო? მე აი დღესასწაულებიცი, მარხვას ვინახავ, ანუ აი შაბათის, ანუ კვირის განმავლობაში, შვიდეულის განმავლობაში ორი დღე იყო მარხვის, მაშინაც აი მას ყველაფერს და მონაგების მეათეც წირავო. ანუ ყველა გარეგნულ წესს სწორად ასრულებ.
გვახსოვს ჩვენ რომ ლუარს თათქარიძეც ესე იძახდა რომ აი მე მარხულობ მე ამას ვაკეთებ ზალოთავში დავდივარო და ამ დროს დრწინავს და რომ აი ჩემი ძმა არაფერს არ აკეთებსო და იმას შვილები ყავს და მე კიდე ესე ვარო მაგრამ იმის იქითო გარეგნულ წესასულებს და არაფერი არ გაუკეთებია აი ეს ლუარსაბი თავისებრ გამოძახილია სწორედ ამ ფარისევლის ну იმ განსხვავებით რომ ეს ფარისეული მაინც რაღაც უფრო აქტიურად მოძრაობდა და ეს ლუარსაბი თლათე წამოგურებული იყო და ეს ტახტზე და აივანზე და ხოლო მეზვერე იგი შორს დგა და არ იკადრებდა თვალთაც მზიახილად ან იცემდა მკერცა და ითხოვდა ღმერთო მიუხინე ცოდულს ამას გეტყვი თქვენ გარდა მოვიდა ესე განმართლებული სახითვისა ვიდრე ფარისეველი იგი ან თუ ყოლმა რომან აღიმაღლოს თავითვის იგი დამდაბდეს და რომან დაინდაბლოს თავითვის იგი ამაღდეს მეზვერე ის ავიდა ტაძარში ტაძარი თოთა ამაღლებული იყო იქ საფეხი 15 საფეხური იყო და ცნაელო სანამ ტაძარში ავიდა და ადამიანი მაგრამ ანუ გამოხატულება იმ სულიერი ამაღლების იმ განწყობის შინაგან თაც უნდა შესულიყო ადამიანი ტაძარში და აი ეს ფარისეულმა ეს საფეხურები გაიარა ამაყად ის მართალია ხოლო მეზვერე ავიდა მაგრამ ყოველი საფეხური მისის შეგზნება იყო მისი უღირსების ამიტომ ზევითად ვერს აღაპყრობდა თვალებს და თავ დახრილი იდგა ღვთის წინაშე იქვე შემოსასვლელთან და მკერცითცემდა და თავის აი შეურაცხყოფილ მდგომარეობას განიცდიდა რომ ასე უხდება მას ცხოვრება და ეს სინანული ეს განცდა ეს თავის დამდაბლე ღვთისმშობლის გულწრფელი არის ეს არის მნიშვნელოვანი და ბევრმა შეიძლება თქვას გაიმეორებს ეს მეზორის სიტყვები მიუხინე მე ცოდულს ამას და ამ დროს ამაყობდესო აი ხედავ მე სიტყვები თქვი შეიძლება მუხლებიც მოიყაროს ვიღაცის თავის დახაროს მაგრამ ისევ და ისევ უფალმა იცის შინაგანი თვითონ ჩვენთაგანის ამიტომ ეს მეზვერე იმ ფარისევლისგან არი ხედება რომ ფარისეველი მას განეკითხავს ფარისეველი მას ამცებს თავის გულში მეზვერე არანაირ შეფასებას იმ ფარისეველს მის ცხოვრებას თუ მის მდგომარეობას მის სიტყვებს არ აძლევს ეს ყველა თავის ინდივიდუალურ ღვთისმშობლის თვითონ აგებს პასუხს ამიტომ ეს ჩვენი საქმე არ არის ვინმეს განკითხვა და ამ სიმდაბლესთან ერთად სწორედ არის არა განკითხვა სხვათა რომ თუ მე ვარ ცოდვილი მაშინ რა უფლება მაქვს სხვაგან ვიკითხო არ მორალური ზნეობრივი უფლება არ მაქვს სხვაგან განკითხვა და ან ვერ შეძლებ ადამიანი იმიტომ რომ მე ჩემ ცოდას რო განვიცდი ხო ხდები რომ თუ ის ჩემსავი ცოდვილია, მაშინ ის ჩემ ნაირ მდგომარეობაშია და როგორ განვიკითხო და რო არ იყოს ჩემ ნაირ ჩემზე უკეთესი რო იყოს, მაშინ როგორ განვიკითხო. და ასე რომ განცდა თვით და ცოდვათა არის და დამდაბლება თავის ღვთისმშობლისში არის ერთ-ერთი კიდე გზა საშუფევლისაკენ. აი სული სიგლახაკის განცდა და გლოვა იმ ცოდების გამო, რომელსაც თანქმები ნეტარ იყვნენ გლოვიერენი გულთა, ხო, მათ რამეთვის ნი შეიძლება. და ნუ შეიძლებაებიან. ეს ნუგეში ღვთისაგან მიიღო ამ მეზვერემ. და ჩვენ როდესაც სახარებაში ხედავთ სახეს მათე მახარებს რომც იყო მეზვერე ზაქესი რომც მეზვერების მთავარი და უფროსი იყო ხედავთ რომ როგორ
უფალთან შეახლოვით მოხდა მათი განწმენდა და აღდგენა და გაცოცხლება და გადარჩენა. ასე რომ ცხონება ყველასათვის არის შესაძლებელი. Ну ვინ იტყვის, რომ მის გომარებაში იყოს შეუძლებელი. მაგრამ ცხონება ეს არის გზა უფლისაკენ. Да ეს გზა ადამიან თავისებით უნდა გაიაროს. Да ამ გზაზე მრავალი საშუალება არის და სწორედ ეს იგავები, რომელზეც ჩვენ ბოლო დროს საუბრობთ, რომ ამ მრავალფეროვნებას და მრავალშესაძლებლობას ხსნისა და ცხონებისა გავუწყებთ ჩვენ. ჩვენ ხოლმე გმართებს ამის აღსრულება. არამხოლოდ წაკითხვა, არამხოლოდ ცოდნა, არამედ ხოლმე ციტირება, არამედ შესაბამისად ცხოვრება. დამდავდი ღვთისმინაში და უფალი აღგამაღლებ თქვენ. აი ეს არის მოწოდება, რომელსაც ეკლესია მიმართავს დიდი მარხვის წინ მეზერს და ფარისეულს კვირას. ამით მინდა დღეს დავამთავრო ჩემი საუბარი და დაგემშვიდობებით.